guys! Մե վար Էլենե, մոգեսալմը բիտ տասե շեմտեք, վերդավից ապխալմը բիտ ասիմտոմ, որում արշեմ էլ ես մոգեսալմը բիտ ձան օպիսիալ ուրաջ գարշաղացները, տալդվատ դամի թախմը բիտ ամտոմ, մեկ ոլդուս ասի տավից ապխալմը մոսալմը բաս, հայ գայս, ասե վար մի չովլի, ու ինձ մի ծնով թուկ է, եսի տրամակ սուկ է ձելձը մետի է ինգլիսուրի YouTube արխիս, ադաց սիստեմատի ուրատ վպոստա վիտեղ էպս ինգլիսուրի են ասե, ժամանդությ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  Համամծերեպ ձալիան բերմնի ծերդներում գամեք եթե բինա կարտուլի արխիտը, ռոգործ իկնը կավակ եթե, դա դղես պիրվելի վիտեոնը շեմոգ թավազոտ, դա ռոգործ տակ պերտի, թայս վիտեո իկնեպա Q&A, անուկ իտխովզը պասուխի, ռոգործ կաղսոտ, չեմս ինստագրամսը, կարտուլի ինստագրամ գորերձը, ռոմոսացեղ լայիկ անսի խետատ, դավծ էր ամոտենի մեջեր կիտխույս հորմա, Չամս ինստագրամ գործը դավտես թորեպի, ամոտենի մեջեր, ռամտք են դագիսուատ կիտխոյբի, դա էխլա մի ամ կիտխոյբի սկավխսնի, դա ոլոս դա մոգրատ դավիցխոտ էխլա սատիտավոտ չամողուկոյբի ոլակ իտխոս դա վեցտեպիրոմ ոլոս կիպասուխոտ զուստացիտա մակսիմալուրատ վեցտեպիրոմ ամոմցուրավի դա մոգլի դա ամոմցուրավի պասխոյբի կակցատ ոլակ իտխոզը Ակել սպիրվելի կիտխոգոգս ռոգոր մողթտի ամերիկաշի ռոգոր մողթտի դա ռոգորձ ալբատ թիտքմիս ումրավլեսովա գավիտի սալջոշի չամիր տղաս վիզա հեսի չեմց ամերիկաշի վիզիցը դա ասե շամտեք ուղելապերս զոգադատ ամերիկազը թեմաս ծալկե վիդեոս դավութմով հավուցիլելու։ Շամտեքի կիտխա սաղարելի ռեստորանի ամերիկաշի, սաղարելի ռեստորանի արի TGI Fridays, fast food bar ռեստորանի է, ուղելապերի եք բարից արիս, մուսիկաց արիս, ուղելապեր ու գեմրել ես աչմելի արիս, դա խշիրատ դեիցած մի մխավս խոլմ է նիկա ինձեք ուղարիս ադգիլի, խոգի դա մի ուղարս Texas Roadhouse-ի, ողան տեք New York չի արարիս, դա New Jersey-ի մեդ ուարդ խոլմ է, ու գեմրել ես աչմելի, օգտիք ստեիկի, օգտ ու գեմրել ես մագրամ մի արջամ խորձ, դա ու նիկաս ուղարս ձալին ստեիկի, մե վեջի բուրգերսած շույն ուրաջամ ու գեմրել ես մենատրեմա այս խոլապերի եխլա կարատիշի որսա դորդադորդա գիշտեմի իսե մենատրեմա գարետ ճամար ես տորնեպիշի Շամդեկի կիտխարամդերի շույլի գինդարոմ կավտես Ինտեմ կավտես ոտխի շույլի Սալիան ինտարը ոտխիմ կավտես Որի կոգո որի պիճի Շամտեքի կիտխամ, կարտուլի յութուբի գույնդա, վիտեղպ սրիտ ամոնտաժեպ, խո, սխոտշորս ամազը ձալի ամբերի կիտխամ ամդիս, վիտեղպ սվ ամոնտաժեպ այմուվիշի, չոլ է բրոտանում, թա վիտեղ ամոնտաժեպ տելքոնիս այմուվիշի, մերի այպատիս Շամտեգի ամերիկաշի կատասխոս տանդակավշիրեմի տրոմ միսավ ուբրո անց ծալկ է վիտեորով չացարոգ արգի իկնեպակ էին ամդուլատ ծալկ է վիտեոս կատավուղը բաղությությած ծալկ է ամերիկաշի ծխորվաստանդա չույտմետ ծլամ դերատգին դես հայրդոտ կրեմիան, դամատենիան է բելի Արգ իրջ չէ բեվրի կարգատ գամույիցի խոմերով արգոնդեսի շավեպի գամի արգին է տելեպոնս նույն չարտավ տելեպոնս կարգատ գամույիցին է դա դամջերիս շավեպի իկնեմ այմ միտ ամրամ կլավերոմ միա չյուշ ենի սախիս կաննի թտա կանսակոտրով թուալիս արե ասվտկատ կրեմեպս ու այրոտ տեսած մնամ դուլա դակ չտեղա մաշին պրու աղարի ար իրի է գիրևս տա աղարի մոգվելեպս իմ դենատ այս կրեմի շենս թուալս
არ ვიცი. მართლა არ ვარ, ანუ ესე კომპეტენტური და პროფესიონალი ამ საკითხში არ ვარ, შეიძლება ვწდები, მაგრამ ჩემი აზრით ასე, ნამდვილად მე არ გირჩემთ, რომ მე არასდროს არ გამოვყენებია მაგასაკში თუმეტეს კრემები. საცხი, მგონი საცხი უნდა თქვა. მოორე, იმდენი კითხვა მაქსიმალურად ვეცდები, რომ მოკლე გაგცეთ პასუხები, თორე ესე ვერ მორჩები ალბათ. მთელი 1 საათი. მოკლე. ეხა შემდეგი კითხვა. ბლოგერისგან გამიგია, რომ ინსტაგრამის შემოსავალს კმაყოფილდებიან და ეგ როგორ ხდება, ანუ ჩაულებრივად ფულს იღებენ როგორც YouTube-ზე? ანუ ამ თემასთან დაკავშირებითაც ალბათ ვფიქრობ, რომ ცალკე ვიდეო გადავიღო, იმიტომ რომ ესეც საკმაოდ ბევრი სალაპარაკოა. ალბათ მოკლედ ვიტყვი, რომ ინსტაგრამზე როგორც YouTube-ზე ისე არ ხდება, ანუ ანაზღაურება ინსტაგრამი კონკრეტულად თვითონ არ გიხდის არაფერს, თუ არ ხარ რაც კარდაშიანი ან კაილი ჯენერი, მაგრამ შემოსავალი არის ძირითადად ბრენდებისგან. ინსტაგრამი არის უბრალოდ პლატფორმა, სადაც ჩვენ ვათავსებთ პოსტებს და ასე ვთქვათ, ბრენდებს უკეთებთ პრომოუშენს, ვაპიარებთ ამა თუ იმ პროდუქტს, იქნება ეს კოსმეტიკა, იქნება ეს ტანსაცმელი და ასე შემდეგ, რასაც ყოველდღე ნახავთ ჩემს ინსტაგრამზე. ჩემს ინსტაგრამზე თუ ნახავთ, მაქვს ხშირად paid კოლაბორაციებიც და მაქვს უბრალოდ gifted კოლაბორაცია, ნიშნავს, რომ ბრენდი გიგზავნი შენ საჩუქრად და შენ უნდა გააკეთო იმის რეკლამა. როგორც ვითარით, ძალიან ბევრი ამ თემაზე ცალპარაკო და ჯობია ცალკე ვიდეო გადავიღო ამასთან დაკავშირებით. მაგრამ, ანუ კითხვა ძირითადად რაც იყო, როგორც YouTube-ი იხდის, Instagram-იც მასე იხდის, მასე არ არის. შემდეგ კითხვა, ამერიკაში სასწავლებლად წახვედი თუ სამუშაოდ? ამერიკაში წამოვედი საცხოვრებლად, ანუ ჩემი მეორე ნახევარი ცხოვრობდა აქ და კი და ჩამოვედი საცხოვრებლად და სამუშაოდ რა თქმა უნდა მუშაობაც მომიწია, დაახლოებით 1 წელი მუშაობდი, მაგრამ შემდეგ წამოვედი და ეხლა რასაც ვაკეთებ ჩემი საქმიანობა არის მხოლოდ ეს, ვარ ბლოგერი. შემდეგი კითხვა. რომელი რიცხვი გიყვარს? როცა ამ კითხვას მიშავან, პირველი ყოველთვის 7 მომდის და ალბათ 7 მიყვარს. 7 მიყვარს ძალიან და არ ვიცი რატომ. რატომ მიყვარს 7? დაავადების თქმა 27-ში, მაგრამ 27-ზე მეტად 7 უფრო მიყვარს. გიყვარს საქართველო? რა თქმა უნდა, მიყვარს. ჩემი სამშობლოა, საქართველოში დავიბადე, გავიზარდე, ჩემი ბავშვობის წლები, ნერი წლები ყველაფერი საქართველოში მაქვს გატარებული. უამრავი საყვარელი ადამიანი, ოჯახის წევრი ცხოვრობს საქართველოში და ძალიან მიყვარს კი. შემდეგი კითხვა. რამდენი ხანია ამერიკაში ხარ? ამერიკაში ვარ 6 წელია უკვე. რა იგრძენი, როცა დედა გახდი? რა ვიგრძენი? სიმართლე გითხრა, პირველივე მომენტში ესე ვერ იგრძნობ დედობას, ჩემი აზრით, ანუ ეს ყველაფერი ნელ-ნელა მოდის. რა ვიგრძენი პირველი ლუკას ტირილი რომ გავიგე, არ ვიცი, მართლა ვერ აღწერ სიტყვებით ეს რა ემოცია იყო, არასოდეს რო არ დამავიწყდება და ისეთი შეგრძნება გაქვს, რომ რაღაცა შენ თავს ხდება, მაგრამ თან არის არ გიჯერა ბოლომდე, რომ ეს ამბავი შენ თავს ხდება და დღემდე ლუკას რო ვუყურებ, რაღაცნაირ აღმოხდება ხოლმე, რომ ჩემ კი არ მჯერა, რომ ჩემი შვილია. ანუ იმდენად არ ვიცი, აი ძალიან ემოციური საკითხია, როდესაც დედა ხდები და კეთ ცოტა ძნელი ამ თემას მომარაგი. ნიეთ და მატირეს კიდე. მაგრამ ძალიან ემოციურია და კიდე. ვიზა რომ ჩაერთვა, დრას იზამდია. კი, ალბათ ფეხით ჩამოვიდნენ, ყველანაირ ყველაფერს გავაკეთებდი, რომ ჩამოსულიყავი. მანამდე სანამ ვიზაზე გავიდოდი, რა თქმა უნდა, რამდენჯერმე გრინ კარტა ჩევოსე, ნიკა რო აქ წამოვიდა საქართველოში, მაშინ უკვე ჩვენ სამი წელი უკვე შეყვარებულები ვიყავით და ძალიან ძნელი იყო ჩემთვის და ყველანაირი. ნიკა რო წამოვიდა, რომ წამოვიდა უკვე იმ დღიდან ჩამერთო რაღაცა ტვინში, რომ უნდა აუცილებლად ნებისმიერი გზით წავსულიყავი და აი არ ვიცი, დავსერჩე ყველგან ფორუმ, მაშინ ფორუმები იყო ძალიან, ფორუმში ყველგან ერთ გოგოს მივწერე კიდეც, ეწერა რომ ამერიკაში ხშირად დავდივარ და მივწერე როგორ დადიხარ მე და იმ ამითხა გრინ კარტა მაქვს და მაშინ კი ვფიქრე ბედნიერო გრინ კარტა მე ეს ბედნიერება მინ მომცა და კიდევ რამოდენიმე
სასწავლო ცენტრსაც კი მივწერე, ვინცაც ხადებდნენ, რომ უნდა გავგელოთ კურსები, იქენის სასწავლო კურსები და შემდეგ ისინი წაგიყვანენ ამერიკაში. ზუსტად მახსოვს ერთხელ ტექსტი მივწერე, თქვენთა რომ მოვიდე და ვისწავლო ამერიკაში, წამიყვანთ მეთქი და არ მიპასუხეს, რა თქმა უნდა, გიჟი მეკვენა ეხაცა და ამიტომ გეუბნებით, რომ ყველაფერს ვიზავდი. მაგრამ მაინც ჩამოვიდოდი, იმიტომ რომ თუ არაფერი ნიკა მოქალაქე გახდებოდა და მაინც წამომიყვანთ და იმედია. მანდაურობას მარტივად შეგულა ხო ამ კითხვაზეც. ჯობია ამ ვიდეოში ვისაუბრო, სადაც ზოგადად ამერიკაში ცხოვრებაზე და ახალი ცხოვრების დაწყებაზე ვისაუბრებ, როდესაც გამოვედი ამერიკაში. თუმცა კი მარტივად შემეგუე და გამიმართლა, შეიძლება ითქვას, სხვა ემიგრანტებისგან განსხვავებით, იმიტომ რომ მე აქ ჩამოვედი პირდაპირ ოჯახში, უკვე ასე ვთქვათ, გზა გაკვეული ქონდათ ამერიკაში, უკვე მიჩოულები იყვნენ ცხოვრებაზე და მე ძალიან მარტივად ჩავერთე, ასე ვთქვათ, და ჩავები ამ ამერიკულ ტრიტმში. არ გიჭირს ოჯახისგან შორს? კი, რა თქმა უნდა, ერთადერთი აი რაც მაკლია აქ სრული ბედნიერებისთვის და ის შევსება, რაც მინდა, ის არის, რომ ჩემი ოჯახის წევრები არიან საქართველოში და ვოცნებობ, რომ ამოდენიმე წელში ყველა ერთად აქ ყველა ერთად ვიქნებით. კი, ძალიან მინდა, რომ აქ ჩამოვიყვანო ყველა და მეტი მაქვს. კარგი, შემდეგი. ბლოგერობაზე ძალიან მაინტერესებს, რას ნიშნავს და რას შემოსავალი აქვს ამ სფეროსო. ხო, ამ საკითხსაც ჯობია რომ ცალკე ვისაუბრო, იმიტომ რომ ძალიან ბევრ დიდ დროს მოითხოვს, საკმაოდ დიდი შემოსავალი შეიძლება ქონდეს ბლოგერს. უბრალოდ, რა თქმა უნდა, შრომა არის ყველაფრისთვის საჭირო, მთავარია გიყვარდეს შენი საქმე და შემოსავალი ძრარი პირ შემოსავალი არ უნდა იყოს შენთვის პრიორიტეტული, როცა ბლოგერი ხარ. ანუ არ უნდა ფიქრობდე რამდენს მომიტანს მე საქ. მოდი ბლოგერი გავხდები, იმიტომ რომ მე ფული ვიშავა, იმიტომ რომ ჩემი აზრით ყველა სამუშაო, რომელიც პირველ რიგში გადის იმაზე, რომ ანუ რამდენს ვიშოვი და ფულზე როდესაც ფიქრობს ადამიანი, ცოტა არ იყოს დამღლელია და რაღაცა არაკეთებს იმას, ანუ ფული ვერ გახდება ჩემი აზრით. ფული ვერ იქნება мотиваცია იმის, რომ რაღაცა კარგად იმუშაო, კარგად იმუშაო და ასე ვთქვათ, ბედნიერი იყო შენი სამუშაოდ, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან თუ ფულის გამოაკეთებ რაღაცას, ადრე თუ გვიან მოგბეზრდება. როგორ შეიძლება საყვარელი საქმე, რაც არის შენი საყვარელი საქმე, მოგბეზრდეს, ხო? აი მაგალითად, არ ვიცი, შეიძლება ადამიანს ბედნიერებას ანიჭებდეს, ვთქვათ, ჭურჭლის რეცხვა. არსებობს, რა თქმა უნდა, ესეთი ადამიანები, ვისაც ასეთი სამუშაო ანიჭებს ბედნიერებას. ჩემთვის პირადად ანაზღაურება არის ზუსტად ის ენერგია, ის ემოცია, რაც მოდის ხალხის მხრიდან და ის სიყვარული და, ნუ, რა თქმა უნდა, ისე არ მინდა ვთქვა, რომ ეხლა ფული საერთოდ არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ ამ ყველაფერს უკვე მოსწევს ზუსტად ეს ანაზღაურებაც, ისე მოდის ანაზღაურება, რომ ვერ ხვდები, ანუ შენ საყვარელ საქმეს აკეთებ, რაც ბედნიერებას განიჭებს, რაც ქსიამოვნებს, რომ აკეთო ყოველდღე და, რა თქმა უნდა, ამას მოსდევს ფულიც. და ჩემი აზრით ზუსტად ეს არის წარმატების ის გასაღებიც, რომ ადამიანი ვერ იქნება წარმატებული, თუ არ აკეთებ ისეთ რაღაცას, რაც გიყვარს და რასაც ფიქრობ, რომ მთელი ცხოვრება გააკეთებ. რამდენი წლის ხარ? დაანძმა ყავს, რაფერი გიყვარს? სამი კითხვა მაქვს ერთად. ვარ 29 წლის, მეტი მაქვს არ მეტყობავთ. დამყავს, კი, ულამაზესი და იკო მყავს და ფერი მიყვარს. ლამიცის ვარდის ფერი მიყვარს უსომოდ. რაც კი არის ვარდის ფერი, შეიძლება ითქვას, ყველაფერს სახში წამოვიღებ, ქუჩაში ნაგვის უნარ და ვინახო ვარდის ფერი, შეიძლება ისიც წამოვიღო, იმდენად მაბედნიერებს ეს ფერი და არ ვიცი რატო, მაგრამ ვგიჟდები ვარდის ფერს. შემდეგი კითხვა, საჭმელი, რომელიც ყველაზე კარგად გამოგდის? კარგად გამომდის შემწვარი კარტოფილი. სხვათა შორის ოჯახში გიჟდებიან ჩემ შემწვარ კარტოფილზე და ყოველთვის უცხო შემწვარ კარტოფილზე მიდის ლაპარაკი, მე უწავ, მაგრამ დანარჩენში ყველაფერში ამ კამერის მიღმა რომ ბიჭი დგას, სასწაულ საჭმელებს ამზადებს, სასწაულ კერძებს და იმას ვკითხოთ მოდი შემდეგი ვიდეოში. კარგი, შემდეგი. რა გენატრება საქართველოში ყველაზე მეტად? საქართველოში მენატრება ხალხი, ჩემი ნათესავები, ჩემი ახლობლები, მეგობრები, ყველა ჩემი საყვარელი ადამიანი და ძალიან მინდა რომ აქ მყავდნენ.
ხო, შემდეგი კითხვა. Спортული ჩაცმულობა გირჩენია თუ კლასიკური? Спортული. 14 წლის ბავშვს უნდა ჰქონდეს თუ არა მაკიაჟი? Ара. Არ უნდა ჰქონდეს. Არ უნდა ქონდეს, რაც უფრო დიდხა შეინარჩუნებს შენს ბუნებრივ კანს, კანს, სიჯანს აღეს და სილამაზეს უფრო გადასია დამიჯერე. ვინ არის შენი საყვარელი იუთუბერი ქართველიც და უცხოელიც? ქართველ იუთუბერებს მართალი კითხათ არ ვუყურებ არავის და უცხოელი იუთუბერი მიყვარს ძალიან ნეგინ მირსალეჰი, რომელიც ნახე შაშან და ძალიან მიხარია, ერთ-ერთი ჩემი აიდოლ არის ასე ვთქვათ. მიყვარს თამი ჰემბრო და რომი, რომ სტრიჩი. შენი აზრით, როგორია შემდგარი ქალი და რა არის წარმატების საიდუმლო? ხო, ეს ძალიან კარგი კითხვა. ცი რა არის შემდგარი ქალი, შეიძლება ყველასთვის სხვადასხვასთან ასოცირდება. ჩემთვის მაგალითად შემდგარი ქალი არის ბედნიერი ქალი, როდესაც სარკეში ჩაიხედა და ხარ ბედნიერი, ესე იგი უკვე შემდგარი ხარ და არ ვიცი ეს ჩემი აზრია და შეიძლება სხვას ზოგი სხვანაირად ფიქრობს. როგორ შეგუე ამერიკულ ცხოვრებას? ხო, ამ კითხვაზეც შემდეგ ვიდეოში გიპასუხებთ, ამერიკაში ცხოვრებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან დიდი თემაა და რთულია ესე. როგორ ფერებს ანიჭებ უპირატესობას? როგორც გითხარით, მიყვარს ძალიან ვარდისფერი, მიყვარს ესეთი ნაზი ღია ფერები, მიყვარს ნიუდ ფერები. ქართულად როგორია? კანისფერი, ხო, რაღაც კანისფერი, ესეთი მოკრემისფრო, რაღაცა ესეთი ფერები მიყვარს და სხვათა შორის ამბოლოს ძალიან შემიყვარდა ბეიბი ბლუ, ანუ ცისფერი, ოღონდ რაღაცა სხვანაირი ცისფერი, ლამაზი ცისფერი, აი ბეიბი ბლუ ფერი, თუმცა ძალიან ზუსტად ქართულად არ ვიცი როგორ თქვა. ბავშვური ცისფერი გამოდის, მაგრამ ეგეთი არის. შემდეგი, რომელი ჩრდილების პალეტი მოგწონს? მაკიაჟზე წამოვიდა კითხვა. ჩრდილების პალეტი ძალიან მომწონს, კაილი კოსმეტიკის ჩრდილების პალეტი, მგონი ყველა მაქვს ყველა კოლექციიდან. მომწონს Huda Beauty-ც ძალიან მომწონს. კიდე რომელი მომწონს? მაკის ჩრდილების პალეტიც მომწონს, ერთი მაქვს ოღონდ. მაინც ფავორიტი არის კაილი კოსმეტიკის ჩრდილების პალეტა. შემდეგი, შენი საყვარელი ტონალური. ტონალურს არ ხმარობ, ხმარობ CC კრემს და აი აქ მაქვს. ეს არის ჩემი საყვარელი ტონალური, რომელიც ცოტა უბრალოდ CC კრემი, ცოტა დასფრილია. ეს არის IT კოსმეტიკის CC კრემი, ძალიან კარგია. ეხლაც ეს მისვია და აქვს სასწაული დაფარვა, თან აქვს 50 SPF-ი, აქვს 50 მზისგან დამცავიც არის და ძალიან კარგია. შეხოვებაში რა მიზნის მიღწევა გინდა? შემოითქვას რომ ეს კითხვა არის იმ კითხვის გაგრძელება, შემდგარი ქალი, ან მინდა რომ ვიყო ბედნიერი, აი ამ ბედნიერს ვიძახი, ანუ ყველანაირ კონტექსტში, რომ სარკეში რომ ჩავიხედავ და ვიწვი რომ ვარ ბედნიერი, ნუ რა ეხლაც ვარ ბედნიერი, რასაც ვაკეთებ ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე, მყავს სასწაული ოჯახი, მაქვს ჩემი საყვარელი საქმე, ვარ ბედნიერი, თუმცა აი ეს ბედნიერი, აი ეს რაღაცა ცხოვრების სადღაც უკვე ძალიან მაღალ, როგორ თქვა, ასაკში რომ ვიქნები უკვე და ასე ვთქვათ სიბერე რომ შემომეპარება და სარკეში რომ ჩავიხედავ და ვიტყვი რომ ვარ ბედნიერი, არის უბრალოდ ჩემი მიზანი რომ ვიყო ბედნიერი. შემდეგი კითხვა. მე წლის ხარ? მე ამ კითხვაზე უკვე პასუხე ვარ, 29 წლის, მაგრამ იმედი მაქვს არ მიტყობა. შემდეგი, შენი საყვარელი კოსმეტიკის და ასაცილის ბრენდი. კოსმეტიკის ბრენდი, ყველა მიცის, ვინც მიცნობთ. კაილი კოსმეტიკი მიყვარს, KKW-ც მიყვარს, Kim Kardashian-ის კოსმეტიკა, Huda Beauty მიყვარს, Iconic London მიყვარს ძალიან, აი გიჟდები Iconic London-ის მებს, ჰაილაითერებზე და შიმერებზე და ეს კლო პროდუქტებზე ვგიჟდები Iconic London-ის. და ეს ბრენდი ძალიან მიყვარს ფეშენობა, ახლა ეს ტოპი ზუსტად ფეშენობას მაცვია. მიყვარს Lulus, მიყვარს Pretty Little Things, კიდე მიყვარს, რაღაც ბევრია ძალიან, ესეთი ძალიან ბრენდული და რაღაცა ისეთი ასაცმელები არ ვიცოდა, ანუ ესეთი ცოტა ეხლანდელი, როგორ თქვა, ინსტაგრამის მოდის ბრენდები მიყვარს ძალიან.
ერთი ფაქტი მოგვიყავი ელა შენზე, რომელიც შენი აზრით საინტერესო იქნება ჩვენთვის. საინტერესო არ ვიცი, მაგრამ ძირითადად ჩემს ეს სასაცილო ფაქტებია და ეს ალბათ ჩემ ქმარს უნდა კითხოთ, მაგას აქვს ბევრი ფაქტი. რა გავიხსენებდი, არა, ფაქტი არის ერთი ის, რომ ბევრს გონია, რომ ვარ ციფერ თვალება, მაგრამ სინამდვილეში არ ვარ ციფერ თვალება და მაქვს ლინზები, ძალიან მაგარი ხარისხის ლინზები და თუ დაგაინტერესებთ, მე მკითხეთ და აუცილებლად გიპასხებთ საკე ვიდეოსაც გავაკეთებ. შეიძლება ეს იყოს, ანუ არ ვიცი. სოთ შეიძლება ვფიქრობ გავაკეთო კიდევ ერთი Q&A უკვე ჩემზე და ჩემს მეუღლესზე და შეგიძლიათ ორივის დაგუსვათ კითხვები და მაშინ მოგიყვებათ სასაცილო ფაქტებს ჩემზე. ხო, შემდეგი კითხვა და მგონი ბოლო. და ბოლო კითხვა ძალიან მაგარი. არ გეზარება ეს ყველაფერიო? ესეთი კითხვა მინდა მე თვითონ დავსვა. შეიძლება გეზარებოდეთ სუნთქვა, ანუ ისეთი რაღაცის გაკეთება, რომელიც ყოველ დღე განიჭებთ ბედნიერებას, რომელიც ენერგიით გავსებთ ყოველ დღე და ქსიამოვნებთ და თქვენი ცხოვრების სტილია და წესი, ანუ იმის გარეშე ვერ წარმოგიდგენიათ თქვენი ვერცერთი დღეა. ალბათ არ გეზარებათ, ხო და მე წარმესარება. მოკლედ, მეგობრებო, მგონი ყოველას გაგეცით პასუხი, შეძლებს და გვარად შევეცადე, რომ მაქსიმალურად მოკლედ მესაუბრა, მაგრამ აიც მგონი ბევრი ვილაპარაკე და აიყო რომ ზოგი თემები, რომლებზეც ცალკე ვიდეოს გავაკეთებ აუცილებლად ქართულად და იმედი მაქვს დაგაინტერესებთ და უყურებთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყოველას გადაგიხადოთ ამ ესეთი ჩართულობისთვის, ამდენი კითხვის დასმისთვის. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმ სიყვარულისთვის, სითბოსთვის და იმ ენერგიისთვის, რასაც მჩუქნით ყოველ დღე. და ხო, არ დაგავიწყდეთ. ინგლისურად ვარ მიჩაული ამ ფრაზის თქმა. Subscribe to my channel. ასე რომ გამოიწერეთ ჩემი არხი. დაჭრეთ იქ ზარის ხილაკს თითი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემი ახალი ვიდეოები და გპირდებით, რომ მალე ძალიან მალე დავდებ ახალ ვიდეოს, ვიცი დიდი ხანი გპირდებოდით, რაც და დავაგვიანე, მაგრამ ახლა გპირდებით, რომ სისტემატურად დავდებ ხოლმე ქართულ ვიდეოებს. გამოიწერეთ ჩემი არხი და გავიწყეთ, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი Instagram გვერდი, ქართული Instagram გვერდი, უცხოურზეც თუ გამომყვებით Instagram-ზეც ძალიან გამახარებთ. და რა ვიცი, მეტი მოგს მოგეწონათ ვიდეო, თუ კიდევ რაიმე კითხვა გაქვთ, კითხვები დამიწეროთ კომენტარებში და აუცილებლად გიპასუხებთ და ასევე დამიწერეთ, ძალიან გთხოვთ, კიდევ რა სახის, რა ტიპის ვიდეოების ნახვა გინდათ ჩემს ქართულ არხზე. ეხლა დაგემშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ძალიან უყვარხართ, კოცნით.